გადადონებო და გალბატონებო როგორც გესმით თქვენი რადიო მიმღებებიდან, ჩვენი სტუდიიდან, გამომდინარე ხმიდან და რა თქმა უნდა ჩვენი სოციალური ქსელიდან, როგორც ხედავთ ჩვენ სოციალურ ქსელში და თქვენ სოციალურ ქსელში ჩვენთან სტუბრად არიან არაჩვეულებრივი ფანტასტიკური ადამიანები, არაჩვეულებრივი ხალხი. რა ვიცი, რა ვთქვა, მათზე შემიძლია დაუსრულებლი ვილაპარაკო და დაუსრულებლად ვილაპარაკო. ულამაზესი ანუკა ცხვიტინიძე და ძმა კაც თაკაცი გევა დონაზე. როგორ ახართ? არა ჩეულებრივად. მოგესალმებით. ძალიან მე პირველად ვარ და ძალიან მიხარია. ფეხ ბედნიერი ყოფილიყოს. აუცილებლად, აუცილებლად. ეს ერთი და სხვა მრავალი. მიუხედავად იმისა რომ მithumetes იმისას რომ შენი ორი საოცარი სიმღერა ჩვენთან ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ აი ჰიტ და ჰიტები არის და ასე დაახასიათე კიდეც ეს ამბავი. მითხარით შემო ძვირფასებო. ჯერ როგორ ახართ? არაჩვეულებრივი და გილოცავთ თბილისობას. ჩვენც გილოცავთ თბილისობას. გუშინ წინდელი ტრიუმფის შემდეგ საირმეში რომელიც იყო, რომელიც ძალიან ლამაზად ჩატარდა ეს საღამო, მე ვიცი გადმოცემით, არა მარტო გელასგან, არამედ საირმის მკვიდრთაგანაც ვიცი და იქ დამსვენებლებისგან. მთელი გზა რომ მოდიოდი ჯერეთ გელახوار დავასვენე, არიქა მოდიხართ, არიქა როგორ რანაირად და ერთი საათი სპეციალურად გადავიტანეთ თქვენთვის ჩვენი გადაცემა. მადლობა თქვენ, ჩვენ ორი სიმღერა გვაქვს დასაპრემიერებელი, მაგრამ აი ეს პირველი გადადგმანა ბიჯისა სიმღერისკენ ერთობლივად ალბათ შეუღლების შემდეგ დაიწყო, ხო? სცენაზე რა თქმა უნდა, მაგრამ სცენამდე შეუღლებამდე პირიქით ამ მე მგონი ამ სიმღერამ დაგვაკავშირა. რომელმა? ზოგადად ერთობლივმა სიმღერამ. ერთობლივმა სიმღერამ, მაგრამ ხო არის რაღაცა სიმღერა, რომელიც თქვა სიტყვაზე ჰიმნად გაზდევს მთელი ცხოვრება სიყვარულს? პირველი ჩვენი დუეტი იყო იები. ო ძალიან ისეთი ლირიული რომანტიკული სიმღერა. იები დაგიშენებს სასახლეს? არა, იებს ნუ მიუდანახავს ხოლმე. მე რამიშვილებმა მაინც ისახლეს აბა. ეგეც გადასარევია რა თქმა უნდა და კი ბატონო. ამიტომ ეს სიმღერა მაინც ჩვენი და ასევე მოვა მაისი. ჯანო კახიძეს, აი ფანტასტიკური კომპოზიტორის, მუსიკოსის, ადამიანის ფანტასტიკური სიმღერა, რომელიც რაღაცნაირად ძალიან რაღაც პერიოდში ცოტა ჩვენი სავიზიტოც იყო, როგორც დუეტის, იმიტომ რომ ესე დუეტად ნაკლებად სრულდებოდა და რატომაც ჩვენთვის ძალიან ძვირფასი სიმღერაა. რა იყო პირველი ნაპერწკალი იმ სიყვარულისა, რომელიც აი გელას მხრიდან შენი გულის დატყვევებისკენ გზას შლაგბაუმს აუწევდა და დაიპყრობდა შენს გულს? ჩაკრულო. ესე გაკრძალული ილეთი გამოუყენებია. პირდაპირ ხო, რა ქვია, ჯოკე, მოჯოკრა. მოჯოკრა. რომელი წელი იყო ეს? ეს იყო 2009 წელი. 2009 წელი, ჩვენ ვიყავით გასტროლზე ლიტვაში, თუ არ ვცდები, უბრალოდ ანსამბლი ბასიანი იყო გასტროლზე და იყო ფესტივალი, სადაც საორგანიზაციო ჯგუფში ვიყავი მე, ამიტომ ერთად ჰქონდა ეს მოგზაურობა და იქ სცენაზე რომ დაშჭექა ეს. მანამდე ვიცნობდი? კი, ვიცნობდით, მაგრამ აი ეს მაინც უფრო საქმიანი ურთიერთობით, საორგანიზაციო საკითხებით ვიყავით დაკავებული კონცერტისთვის. და არაფერი პირადი ასე რო არავითარი. გელა, არაფერი პირადი. შეფას 100%-იანი წილის ჩემი შეფეს, ე ბედიღბა. ბედიღბა, ჩემო გონილია. 100%-იანი წილის 4 მილიონი. ამუშავა ეს. ეს არის ჩემი ექსკლუზივი. ბედიღბა. შეფესე ბედტირე იღბა. ბედტირე იღბა. მაგრამ ეს 2009 წლიდან დაიწყო ეს შეფესე ალბათ. ეს შეფესე დიდი ხანია დაფუძნებული მაქვს და ბედიღბალში, რა თქმა უნდა, პირველი ალუკი შემოვიდა გამოთა. და ამიტომ ეხლა რაღაც პროცენტით ველაპარაკებ. რა სამბო? ცოტა რომ დავუთმო. კი ბატონო. ასე და მე უნდა საკონტროლო ბაკის ვერ ვაძლევ, მაგრამ 30%. 30%? იმედა და ამაღამ ჭუბი იქნება ზუსტად ვიცი, 30%. ხო, მე რაღაც მეგონა რომ 100%-ის ვაველი. აი შეიძლებაცალე. მოთხოვნის უფლება აქვს. მოთხოვნის უფლება აქვს. გელა და პირველი მზერა, აი პირველი რეაქცია როცა ანუკი დაინახე, რომელი სიმღერა აი მიუსადაგე ამ მზერაზე? აი ანუკი რა პერიოდიც გაიხსენა და რა კონცერტიც გაიხსენა, სადაც გამოდიოდით ვასიანი და უფეროდით ქართულ მრავალხმიანობას წარმოადგენდით და იყო ჩაკრული, რომელიც
რომელსაც ვიწყებდი და ხო მაგრამ მანამდე ხო იცნობდი კაცო რა რა ესე რეპეტიციაზე რომ მოვიდა საპატრიარქოში და გაშემოანათა და მე კლავიშთანას დაჭიდა და რაღაც ერთი ორი სიმღერა გვერდა მუხლმა ხო ესე რა თქვა იყო გადაცემა და მე აღგონა ამაყენეს და კი ბატონო, აი ეხლა აი ამ პერიოდში, აი ყველაზე ხშირად ამ რომელ სიმღერას აი ოჯახში თუნდაც, აი თუნდაც ბავშვებთან რომელ სიმღერას აი უფრო თბილად მღერით ხოლმე. აი ერთ-ერთი რო დაჭდები, თავგარდა დილა ყავას მიირთმევ და აი რაღაცა ახლანდელ ხიმ. მარიამს რომ ძალიან უყვარს და რომ ვერის ინოვაციას რეპერტორიც, მაგრამ ნუ ტუღაშვილის გადამრია ყოველთვის გვაქვს სხვადასხვა ვერსიებიც. ცეცხლოვანი, ენერგიული, ძალიან ლირიულ, რომანტიული, ამიტომ გადამრია ძალიან ხშირად. თქვენ ჩემი თეატრის რეპერტუარის მოიცავით, მე ნახე ეს მიქსად ქონდა გაკეთებული გელას და შენ რომ მოიტანს სიტუაცია და რომ მოიწყოს ხო ის გულით რომ რაღაცა რო გინდა რომ გააგრძელოს ამაღამ და მე ალალმე და ძალიან და ეს განსაკუთრებულად პოპულარული სიმღერებია რა თქმა უნდა და ძალიან მოწონს ყოველთვის ჩვენ სმენელს, ანუ შინაურ სმენელს გულის ხო ოჯახებში ვიკრიბები თუ რაღაცა ისეთ სამეგობრო წრეში განსაკუთრებული ობაციით ხვდებიან ამ თეატრის სიმღერებს. ძალიან კარგი. ძველი თეატრის. მადლობა თქვენ და მადლობა თქვენ. რუსაბორჩილაძეს. ჩვენი გადაცემის ფორმატი ზუსტად ისეთია, რომ ჩვენთან მოსული სტუმრები ცოცხლად ღაღადებენ ქართული სიმღერის საგალობელს და მე მინდა გთხოვოთ თქვენ, კი გაგიჭირდებათ, მაგრამ არა, თუ ხმაზე ხო, იმიტომ რომ გელას პირველი მოსვლა აქ იყო ვახობიჭიკაშვილთან ერთად და მე მეუთხარი შევწდი მეთქი და რატო შეცდიო ვახო მეუბნება და მეუთხარი უნდა ისე კი არა ვახობიჭიკაშვილი და მე გელა დონაძე კი არა უნდა მეთქვა ჯერ გელა დონაძე და მოყვა ვახობიჭიკაშვილი და ცოტა ისახერა შეიშმუშნა მაგრამ მე გადაუარა ეხა უსმენს ალბათ და დამირეკავს ცოტა ხარ არა უსმენს ვაგრძელებთ ჩვენს ეთერს ბატონებო და ქალბატონებო ანუ კი ცვიტინიძე გელა დონაძე და საოცარი ქართული ქალაქური და სრულიად ქართული სიმღერა ჩვენს ეთერში. ჩემო ძვირფასებო, ძირითადად ეხლა ჩვენ რა კონცერტიც ჰქონდა საირმეში. იმის შემდეგ ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ყველაფერი. როგორც ვიცი არა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შემოთავაზება გაქვს. გასტროლიდან ჩამოვიდა ეხლა გელა. ანუკი მომავალთაობაზე ზრუნავს და რა ვიცი რეკლამა არ გამომივიდეს ბასტი ბუბუში აქტიურად არის ჩართული და სიმღერებს წერს ისეც რომ დავით პელეა თავის საქმეში კიდე რა გვაქვს წინ რითიც შეგვიძლია რომ თქვენი მსმენელი ისევ და ისევ დავატყვევოთ და არ მომერიდება ამ სიტყვის უბრალოდ რეკლამა გაგიკეთოთ კიდევ ერთხელ ესე კონცერტები გვაქვს რა თქმა უნდა დაგეგმილი გვაქვს გასტროლიც ისრაელში პირველად მიმოგზავრებით როგორც თუ ერთი ერთად ჩემო საქართველოს უნდა მეწმოდივარ ხო ჩვენ ერთად მიძვეთან ჩვენთვის როგორც დუეტისთვის პირველი გასტროლია ნოემბერში კვლავ ბასიანს აქვს შეერთებულ შტატებში დიდი ტურნე ძალიან საინტერესო და ძალიან კარგი დამპატიჟე ჩემ ამე უღლე წამოდი მაგასაკეთებ ხო მაიები მეუღლე რომ მეუღლეს მე ამერიკაში ფაქტი და აი უკვე ძალიან მალე ჩაიწერება ახალი ჩემი სიმღერა, რომელსაც ასევე პირველი კოლაბორაცია, უბრალოდ ისე მუდამ ერთად მღერით, მაგრამ გულისხმობ ჩაწერის თვალსაზრისით თეატრალური კვარტეტი და გელას ერთობლივი ნამუშევარი იქნება ახალი ჩემი სიმღერა. სიტყვას იძლევით, რომ ჩემს ეთერში იქნება ამის პრემიერა. აუცილებლად თან ქალაქურია ძალიან. კი ბატონო. არანჟის ავტორს და დანარჩენ დეტალებს და მას მეერე მოუყვება. აუცილებლად. აუცილებლად ძალიან მაგარ სიმღერა გამოდის და მოემზადებს. კი ბატონო, თუ არის რომელიმე სიმღერა რომელიც არ მოგწონს, როცა მღერი ხარ, თან ამან მე თქვით რომ მოდი რა სიმღერა აღარ ვიმღეროთ. ახ ჯიმი ჯიმი აჯა აჯა ხახსენებ ქართული ქართული არ ვიცი არა ხო რა მაგარია ესე ქართული სიმღერა ფენომენი ამ წამს დამტკიცდა კიდევ ერთხელ ჩვენ ორი სიმღერა გვაქვს წინ
ორი სიმღერა გვაქვს და უნდა დავაპრემიეროთ, მაგრამ სანამ პრემიერას ვიტყვი, მანამდე მინდა ვთქვა, რომ ორივე სიმღერა არის ცოცხალი შესრულება. ნამდვილად. კი ბატონო. ხო და ეს სიმღერები სანამ იქნება, მანამდე კიდე ცოცხალი შესრულება მინდა გთხოვოთ. თუ შეამოვნებით. მაშინ მოდი შევასრულებთ ეხლა ერთ სიმღერას. რომელი სიმღერითაც ჩვენ შევხვდით ერთმანეთს და პირველად დუეტი ვიმღერეთ, ამ ეს სიმღერა იყო, რომელთაც ჩვენი კოლაბორაცია. ხო, სიტყვა კოლაბორაცია. პირველი, რა ქვია, ქიმია რომ შედგა. ქიმია არა, კაცო, ნატურალურია მაგი, მაგას ქიმია არ ქვია. ნამდვილად. ესე იგი, სიმღერა უნდა დავაპრემიეროთ. ჯერ ესე ძალიან დიდი მადლობა ამ საოცარი ჰანგისთვის და პლუს ამას მინდა გაგანდოთ ჩემი გულის ტკივილი. მთელი ჩემი ცხოვრების განმავლობაში მინდოდა, რომ ჩემს მეუღლეს ჩემთან ერთად დუეტი ემღერა. და სამწუხაროდ ეს ესე იგი, ოცნება ამიხტა მხოლოდ და მხოლოდ 4 კედელ შუა, რომელსაც ჩვენი სახლი ქვია. ხო, მაგრამ მე მინდოდა რომ სცენაზე გავუკეთებია რაღაცა, მაგრამ ესე იგი, რეაბილიტაციას გავდივართ მე და ჩემი გოგო. ერთად უფრო მღერიოთ. ხო, ხო და კი, სხვადასხვა მუსიკის ჰანგებში ბრიგიტას თამაშობს. ეს რაღაცა ნეპოტიზმა შემომიტია. ძალიან ვისიამოვნებს თქვენს სპექტაკლს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. პირველი სიმღერა, რომელიც უნდა დავაპრემიეროთ, იქ რომელი ჟღერდა პირველი, ქეთო და კოტე თუ? არა, ის მეორე. მეორე. მაშინ ჩვენ ზუსტად ეს სიმღერა უნდა დავაპრემიეროთ იქ. ჩემო ძვირფასო, ეს არის სიმღერა, რომელსაც ქვია გამოდი გარეთ და ქეთო და კოტე. მოდი, აი მოგასმენიებ. ეს არის. ეს არის ანუკას ახალციხე. ეს არის ანუკას ახალციხე. ანი კავლელიშვილის ტექსტზე. ანი კავლელიშვილის შეფეს ვედიღბალის ფრთებს შეხული. შეფეს ვედიღბალი კარგია. და სიმღერას რა ქვია, კაცო, არ გადავრიო. ქარში იშლება ფოთოლი შენ, არ შეიყვარო. რა არ და შეიძლება? არა, ეგ ძალი ამბავია ჯაქსონვილი ტექსში და მოისმინოთ. კეთილი და არ შეიყვარო და არა და ის ვიღაც პირდაპირ და არა, ეგ ძალი ამბავ. უკვე უყვარდ ერთმანეთს და ხუსკენ არ გაგიწეს თვალები. იქო ვიღაცამო რაღაცეებში არ მოგაკვირდა. ხარმა არ გაგიტაცო. არ გაგიტაცოსა და არ ამიმჩატდა. ყვავილსეუბნება ყავს ჩვენი ძალიან ძვირფასი მეგობრის ანი კავლელიშვილის უნიჭერესი ადამიანი, გარდა იმისა რომ ხელმძღვანელობდა ბლექსი არენას და მის ხელში ჩაიარა უამრავ კონცერტმა, აღმოჩნდა ნიჭირო წერს გადასარევ ლექსებს სიმღერისთვის. სიმღერისთვის და ისედაც ძალიან საინტერესო და ძალიან ნაყოფიერი აღმოჩნდა ჩვენი ესეთი კოლაბორაცია, ესე ვთქვა. აჰა, რა კაგის. მეგობრული და რამდენიმე სიმღერა შევქონით ერთად. მათ შორის აი ახალი სიმღერა რომელიც იქნება. Ну შეიყვარებ. Ну შე. არ შეიყვარო. სხვა არ შეიყვარო. სხვა არ შეიყვარო. მე მიყურე მხოლოდ მე. მე მიყურე მხოლოდ მე. ძალიან დიდი მადლობა, რომ მობრძანდით და კიდევ ერთი გებრიელი ლუკმა უნდა დავაპრემიეროთ. სიმღერა, რომელიც დოლიძეების გვარში და ჯიში შეიძლება ითქვას ოქროს ფონჩია შეტანილი და ქეთო და კოტედან სიყვარული სიმნი. სიყვარული სიმნი, აბსოლუტურად გეთანხმებით ჩემო ბატონო. აი იმ დროიდან ბათუკრავეიშვილი რო ხაღადები. კი ბატონო. მითხარით, ეს ცოცხალი შესრულება, ხო? ეს არის ცოცხალი შესრულება, ანუ საკონცერტო ვერსია, ესე რომ ვთქვათ. ეს მიმღერეში, ალბათ. მიმღერეში, რომელიც პირდაპირ სცენაზე შესრულდა. როგორც შესრულდა, აი ეს ვერსიაც. მაზანას ბენთან ერთად. მაზანას ბენთან ერთად, მაზანა შეხოთშურის დაწერა Facebook-ზე, რომ ყველანაირ საკომუნიკაციო წყაროს ვთიშავ, მივდივარ დასასვენებლად. გადავღალეთ და ის. მე იქ იყო ვიტყვი ხო გვაქო? აუცილებლად. მე იქ იყო აჩქენი ჟალაძის კომენტარი. რომ ისეთი ან რაღაც ისეთი სახე გაქო რომ უნდა დაისვენო თუ რაღაც რა დასვენებული სახე გაქო. რა დასვენებული? მე ქვემოთ მივწერე მაზარ რა დასასვენებელი სახე გაქო. აი ასეთი ამბავი იყო და დათუნა სერბელძეს უნდა და Skype-ის მისამართი გამოერთვა. ვინმე თუ ან Zoom-ში შემოდიო, ან
იმიტომ გადავწვით მაზანა თავისი. მე მეგონა ერთ-ერთი მომენტ, ხო, ერთ-ერთი მონაწილე მაინც დაუწერდა, რომ არ წახვიდი არ დავწოვო შენი სიტყვა, ჩემთვის ყველაფერი. ეგეთებიც იყო. იგულის ხო ეს. ეხა მეორე სეზონი დაანონსდა და ჩაიწერა და უკვე გავა ეთერში ძალიან მაგარი. სადაც ძველი ეს რო ვთქვა მიმღერლები მივიღებთ მონაწილეობს, პირველი მიმღერლები, მიმღერლები ვართ და სტუმრის სტატუსებით ვიყავით და მოკლედ ძალიან კარგ რაღაცებს ეუბნით ამ ამბავში და გაიხარეთ თქვენ იმრავლეთ და სულ წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა ანუ კი იმ სიმღერებისთვის, რომლებიც ჩვენს 2 მილიონ ნახევრიან ბაზაში ერთ-ერთი პირველები არიან. ეს აპლოდისმენტები შენ. გელა, ძალიან დიდი მადლობა ძმაო იმისათვის, რომ ქართულ სიმღერას მართლა განსაკუთრებულად წარმოაჩენ, მართლა განსაკუთრებულად. მე ამას თამამად ვიტყვი და ამას თამამად ვაპარაკობ ყველგან. სიკეთე, სიხარული, სიყვარული და ბატონებო და ქალბატონებო, მისი უდიდებულესობა ქართული სიმღერა ანუკის და გელას შესრულებით. მე გემშვიდობებით. ხვალს აღამომდი, ხვალს საფაცაც 3 საათიდან უკვე თქვენი მონამორჩილი თქვენთან ერთად იქნება და ერთად ვიხალისებ საოცრად პოზიტიურ ტალღაზე. დროებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა. არაჩეულებრივები ხართ და მინდა ყოველფერი საუკეთესო გისურვოთ. ერთად ვიყოთ საქართველოს. უნდა ვიყოთ ყველა ერთად. შემოგვიდეთ. იცოცხლეთ. აბა, დროებით. ჩემო ძვირფასებო. ეთერში იყო. Лаша Рамишвили.